1221 წელს ხუნანის ველზე გამართულ ბრძოლაში ერთმანეს დაუპირისპირდნენ ქართველები და მონღოლები. ეს ბრძოლა უიშვიათესია ისტორიაში, სადაც უფრო მრავალრიცხოვანი ქართული არმია დამარცხდა შედარებით მცირე რიცხოვან მტერთან. ქართველთა რიცხვი სხვადასხვა მონაცემებით დაახლოებით 70,000-დან 90,000-მდე იყო. ისინი მონღოლთა მახეში მოექცნენ. ბრძოლას დაახლოებით 30,000 ქართველი მეომარი შეეწირა. აქედან მონღოლები ჩრდილოეთ კავკასიაში გადავიდნენ და 1223 წელს მდინარე კალკაზე მათ რუსებისა და ყივჩაყების 80,000-იანი არმია დაამარცხეს.